arabet sosteban, mehet mtisagan suiani, magali, ukundabali, lashkar mravali, kmiani. Ეს უცნობი მეომრები შორეული წარსულიდან თანამედროვე ეპოქაში მოგვევლინენ. Მათ უცხო მხარედან მოსულ უცნაურ არსებებს უწოდებენ. Სინამდვილეში ისინი ვეფხისტყაოსნის გმირები არიან. Როსტევან მეფის რჩეული მეომრები, რომლებიც თავისი შეუპოვრობით, ვაჟკაცობითა და თავდადებით გამოირჩევიან. Ქართველი მოცეკვავეები ერთი იდეის გარშემო გაერთიანდნენ. Ამჯერად შთაგონების წყარო ერის საგანძური ვეფხისტყაოსანი გახდა. Იდეა კი ასეთია: შექმნან არნახულის სანახაობა და გადაიღონ მიუზიკლი შოთა რუსთაველის ჩვენამდე მოღწეული, ერთადერთი პოემის მიხედვით, რთული საბრძოლო ილეთებითა და შთამბეჭდავი ახალი ქორეოგრაფიით. Იდეა ავტორებს ანსამბლ ერისიონის ყოფილ სოლისტებს, თეიმურას ციხისელსა და კახაბერ ბუაძეს გაუჩნდათ. Homerosis poemis, Troas Mihedui Turkeci Dadgmuli, S. Sairta Shoizo Musicli, Europa Sada Azia și Ugwe Mravali Zelia Didi Popularobit Sargeblobs, Amuceulo Amagelu Belsana Hauba și Kartuali Mocekuavebi, Dremdec Ampuan Zala Ditulebian. Didi Hanu, Hauba, Segam. Și roatele uțcoeci, dar am zis asurilor, arăt scăuși proiecte, șecnele cu sacartoloșit, ce am avut sacartoloșit, da, da, uitați că picri rașele pot daru, cam o să le co, romelit soplio are naze gavidot, da, ramot în universitate, da, am ușavet, da, și au certit, Cristina Osanze, romelit are unic aluri poema, romelit are italian saltuti tema, da, am zis atunci, da, uite, picre, șeucrat, gunti. Unicaluri poemis musicalat dat gmam de șemoc me de bitmaj gufma titeuli detali saputului anet gamoiculia. Nici eri Adamen Romelic, rusteolog, Romelic, Didihani, tuton, vepristă ausanze, mușa obsta, mecinerul atac, gamoiculul, vepristă ausane, Leon Ramișvili, Rota ucașului italian mă uit în SDA, dar uitați, era la mușa obit. Didisurul Condaro este scola pe Charles Charchoși, dar anul se dă metri oară pe iar copilul. Am დარბაზის სცენაზე ახლა ვეფხისტყაოსნის მიუზიკლის ერთ-ერთი ეპიზოდის გადაღება მიმდინარეობს. Როსტევან მეფის 12 რჩეულ მეომარს რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე გრანდიოზული პროექტის პრომოსთვის იღებს. Mark Petrie's muzikaze atqobili kartuli tsekvis saomari iletebi da akhleburi koreografia tavs martlats im samqaroshi tsarmogadgeninebt, sadats legendaruli raindebi tskhovrobdren. Mephe Rostevanis lashkris meomrebi scenaze brzolis demonstratsias axdenen. Ibrzuyan farkhmit shubebit da im sulisqvetebas tsarmoachenen vepkhistqaosnis gadashlisas rustavelis gmirebshi autsileblad rom dainakhavt. Emisatvis rom shedegma molodis gadaajarbos, monatsileebi tavs arzogaven da rejisors uars arts rtuli iletebis randomjerme gameorebaze ubnebian. Dadgmebs uakhortselebt qvelani ertat da ara marto me, ara marto kakha daushvat da qvela ertat mushaobt, romelits upro lamazi ikneba, romelits upro ukhteba, imis mikhedvit uchardebit lamaz kadrze da zalyan saintereso protsesia, zalyan saintereso gamodis qvelaperi da იმედი მაქვს ყველას მოეწონება. Ну, ყველანაირად გადართული ვარ ამ პროექტისთვის. Თავს არ ვზოგავთ, ასე ვთქვა და და ვიცი. Ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პროექტი შედგეს. Მე ვფიქრობ, რომ მთელი ენერგიას, სულ და გულს ჩავდებთ ამ პროექტში და ვთვისწყალობით ყველაფერი გამოვა.
avirchet mimartuleba chens chemokmedebashi rom ganvakhortselo da gavotsotslo legendebi romlebits dakavshirebulia chems kvatanastan ert-erti eseti legendats ari khmelebats ari natvermobis rogor kristalsan romlebits chemtsvis zalyan mishlovani didat glisikavs chems khorebashi misit tvouli aforis აუცილებლად ჭირდება ჩვენ ქვეყანას მსგავსი პროექტები, რომ ადამიანებმა ცოტა მეტი იფიქრონ თუ საიდან მოვდივართ და რისი მფლობელები ვართ, ან კულტურის, რა გაგების და რო ეს აუცილებლად განსახორციელებელია დღევანდელ საზოგადოებაშიც. მონდომება დიდია, თუმცა იდეა, რომლის გარშემოც ეს ადამიანები შეიკრიბნენ, ერთობ საპასუხისმგებლოდ დღევანდელ რეალობაში. ვეფხისტყაოსნის მიუზიკლს აქვს მიზანი, თანამედროვე ეპოქაში დააბრუნოს ის რაინდობა და სულისკვეთება, რომელიც მეთორმეტე საუკუნის საქართველოდან ახლა მხოლოდ ლეგენდად შემორჩა. Რაღაც ჩვენთვის რაინდობასთან, სიბრძნესთან და ძველ სულისკვეთებასთან ასოცირდება. Რაც დღეს იმდენად დაიკარგა საქართველოში და ამ საქციელით, ამ ვარჯიშით, ამ მონდომებით და ამ პროექტით იქნებ დავანახოთ ადამიანებს, რომ ძველი რაღაც ვაჟკაცობა და რაინდობა აღდგეს და ყველამ ისე ვიცხოვროთ, როგორც ადრე ცხოვრობდნენ სიბრძნით, სიყვარულით და სიკეთით. დაუღალავი ბრძოლის დემონსტრირება ვეფხისტყაოსნის თანამედროვე გმირებისთვის რთულიც და ამავე დროს მარტივიც არის. ეს პროექტი არის ძალიან რთული და ვფიქრობ, რომ ქართველი მოცეკვავისთვის ეს არის ძალიან ადვილიც. იმიტომ რომ დიდი გამოცდილება გვაქვს, ყველას აქვს მებრძოლის სული, ეს რაც ჩამოგვიყალიბ და ქართული ცეკვისგან, ეს შემართება, რაც ჭირდება ამ პროექტს, ქართული მოცეკვავეს ნამდვილად გააჩნია. ლეგენდარული ქართველი გმირების გაცოცხლება ნიკოლოზ ხომასურიძის შემოქმედების მთავარი მოტივია. ახლოს არის ჩემს სხვა პროექტებთანაც, რადგან მსგავსი შინაარსის პროექტები მაინტერესებს და აქედან გამომდინარე ჩავერთე. რეჟისორმა როგორც ყოველთვის ახლა წინასწარ იცის, რომ არა მხოლოდ პროექტს, არამედ ვიდეო რგოლსაც, რომელსაც ახლა იღებს, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვება. ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი ქმნილება არის შოთა რუსთველის ვეფხისტყაოსანი და მის შესახებ ნებისმიერი პროექტის განხორციელება ძალიან საპასუხისმგებლოს არის და ასევე წამოს. ჩვენ ეს დღეს პირველი ნაბიჯი გადავდგით ჩვენს გუნდთან და ჯგუფთან ერთად, როგორც შემოქმედებით გადამღებ ჯგუფთან, ასევე მოცეკვავებთან ერთად, რომლებიც შემდგომში ამ პროექტში იქნებიან დაკავებული და ვფიქრობთ საინტერესო და წარმატებულიც გამოვიდა, რადგან ეს კარგი ვიზუალი მივიღეთ. ვეფხისტყაოსნის მიუზიკლის პრომოსთვის ძალებს გადამღებ ჯგუფთან ერთად მონაწილეებიც არ ზოგავენ, თუმცა მათი თავდადებული ბრძოლა გასაკვირი სულაც არ არის. ისინი ხომ იმ მებრძოლებს განასახიერებენ, რომლებიც როსტევან მეფეს თავის სახელგანთქმულ ლაშქარში ასე მრავლად ჰყავდა. საბრძოლო სცენაც უკვე დასრულებული არის, უბრალოდ დღეს მისი გადაღება აქ ფიზიკურად ვერ მოხერხდებოდა, რადგანაც ეს იყო საცეკვაო ნომრების გაკეთება, საბრძოლო საცეკვაო და უკვე როდესაც მზადვიქნებით და გარკვეული ფინანსები გჭირდება, რისთვისაც გადავიღეთ ეს პროექტი, რომ შემდგომ მოვიპოვოთ ის აუცილებელი დაფინანსება, რომელიც გჭირდება შემდგომ ეს ტრეილერის გადასაღებად. ეს პროექტი შედგა, გადაიდგა დიდი ნაბიჯები ამისთვის, რომ ეს გაკეთებულიყო. აი ჩემი აზრით ექნება ძალიან დიდი მომავალი, იმიტომ რომ მთელი სულისკვეთებით და მთელი სული და გული თუდგებით ამ ყველაფერს. რავი, სულ ყველა თითოეული მათგანი ჩვენი მოწყობების ბოლომდე ვიხარჯებით და ბოლომდე ვცდილობთ, რომ გავიტანოთ ის ჩვენი დაწყებული საქმე, რასაც ვაკეთებთ. შემოქმედები ჯგუფს უკვე დაგეგმილი აქვს მომდევნო გადასაღები ადგილი. ვეფხისტყაოსნის ქართველი მეომრების საბრძოლო სცენა საკონცერტო დარბაზიდან პირდაპირ ბორჯომის ტყეში გადაინაცვლებს. იქ კი ყველაფერი გაცილებით მასშტაბური იქნება. ნამდვილი საბრძოლო აღჭურვილობით, ეფექტებითა და თავდადებით. როსტევან მეფის სახელგანთქმული მეომრების პროტოტიპები ბრძოლას თანამედროვე ეპოქაში იწყებენ.